მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ, ჩემი არხი გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ნებისმიერი აქტივობა, რაც შეიძლება, რომ მოხდეს აი ამ ტაროს არხზე. რაც შეეხება დღევანდელ ტაროს გაშლას, ჩვენ საუბარი გვექნება ასეთ თემაზე: თქვენი კარმული მდგომარეობა, ანუ როგორია თქვენი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. და ჩვენ შევეკითხებით ტაროს ხუთ შეკითხვას. პირველი: თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა, კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. და ვნახოთ. თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. ჯობია ოშო ძენ ტარო მოვიმარჯოთ ამ შეკითხვისთვის. თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა როგორია? ესე იგი, ვსაუბრობთ თემაზე: როგორია თქვენი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ეს არის პირველი ვარიანტი. თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა, კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. და ვნახოთ. თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. ფენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა არ არის სასურველი ამ ეტაპზე. არ არის სასურველი ძალიან ემოციური ბრძანდებით, ძალიან იმპულსური ბრძანდებით. თქვენ აკონტროლებთ თქვენ საქციელს, თორემ აი ეს კონტროლი რომ არ შეგეცლოთ, ალბათ თქვენი აი ამ აფექტური ხასიათით თუ ბუნებით ბევრ ამას გააფუჭებთ. მათ შორის პირად საკითხებსაც, პირად ურთიერთობასაც. შემდეგ: კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. აბა ვნახოთ, როგორია კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. კარმული დაბინძურების დონე. აბა ვნახოთ, კარმული დაბინძურების დონე. ამ კარტის მიხედვით ვერ ვიტყვიმე, რომ თქვენი კარმა არის ძალიან ისე იდეალურ მდგომარეობაში. აქ არის ნამდვილად კარმული დაბინძურების პრობლემა და რაც არის მოსაწესრიგებელი, სხვადასხვა საშუალებები არსებობს ამისთვის: ცეცხლის ალით, მედიტაციებით, ლოცვებით. ხომ გესმით? აი ესეთი მდგომარეობა შემოკარგო თქვენი კარმის, აი აჰა ბატონო, აი თქვენს წინაპრებთან არის პირდაპირ დაკავშირებული თქვენი კარმული ვალები და თქვენი კარმული დაბინძურება. ამაზე უნდა იზრუნოთ. მითუმეტეს აი ახლა არის ესე დღეები, წინა საღდგომო პერიოდია და ძალიან კარგი იქნება, აი დღესაც მაგალითად შაბათი დღე არის განკუთვნილი მიცვალებულთა ხსენების, როგორც მიცვალებულთა ხსენების დღე. კარგი იქნება, თუ რაღაც შესაწირს გააკეთებთ, მიიტანთ ტაძარში და შესწირავთ თქვენს თქვენ აი წასულ იმ ქვეყნად წასულ მიცვალებულთა სულების მოსახსენებლად. ეს ძალიან კარგი იქნება თქვენი კარმული ვალების, რო იყვნენ აი განეიტრალებისთვის, ძალიან კარგი იქნება ასეთი მიდგომა. და საერთოდ ზოგადად მიცვალებულთა სულებისთვის შემოკარგებო აუცილებლად უნდა ილოცოთ, იმიტომ რომ ეს ისევ თქვენ გამოგადგებათ თქვენი ბიოველის გასუფთავებისთვის, თქვენი სულიერების ამაღლებისთვის. გესმით? რამდენადაც ჩვენი ლოცვით ჩვენს წასულებს, ოჯახიდან წასულებს და ახლობლებს თუ მეგობრებს თუ ახლობლებს აი სულების დამკვიდრებას სასופველში მეტად შეეწყობათ ხელი. ხო, და ასე რომ გირჩევთ, ნუ და გავიწყდებათ მიცვალებულთა ხსენების დღეებში,
ესეთი შესაწირის გაკეთება. ან და შეგიძლიათ სახლშიც მოიწყოთ ესეთი კუთხე, სამლოცველო კუთხე, სადაც სანთელს დაანთებთ ხო და მოიხსენიებთ თქვენს მიცვალებულებს და მათ სახელებს, რომ მათი სულები იყოს ნათელში, სადაც სასუფეველში დამკვიდრდეს მათი სულები და ღმერთმა მიუტევოს მათ შეცოდებანი. აი ესეთი სიტყვები წარმოთქვით. შემდეგ, ესე იგი, თქვენზე ხომ ვთქვით ეხლა მასზე, ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. აბა ვნახოთ, მისი ჩაფიქრებული პიროვნების ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, როგორია თქვენი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი, ორივესი, თქვენი და მისი. აბა ვნახოთ ეხლა მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა, მისი ჩაფიქრებული პიროვნების, მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა თქვენთან შედარებით ბევრად უფრო კარგ მდგომარეობაშია. ის სულიერებით თქვენზე უფრო მაღალ დონეზე დგას. და ვნახოთ აბა კარმული დაბინძურების კოეფიციენტი მასში. კარმული დაბინძურება და მდგომარეობაშია, კარმული მდგომარეობა მისი, აბა რა, როგორია, როგორ გამოიყურება კარმული მდგომარეობა. მისი ემოციები ამოვიდა ამ შემთხვევაში. კარმული მდგომარეობა არის შვენიერი, ნორმალური, უბრალოდ ამ ეტაპზე მისი ემოციები არის დაკავებული, მისი გონება დაკავებულია აი ამ პირადი ურთიერთობით, თუ როგორ იქნება თქვენთან, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. და მოდით ახლა ზოგადად მესამე შეკითხვა, თქვენ ორნი ერთობა როგორ ეწყობით ერთმანეთს, თქვენი კარმა როგორ ეთავსება ერთმანეთს, თქვენი კარმული მდგომარეობა, ორივესი. აბა ვნახოთ, როგორ ხართ აი ენერგოინფორმაციულ დონეზე, როგორ ეწყობით ერთმანეთს. აბა ვნახოთ თქვენ ორნი. არის ნამდვილად სირთულეები? არის. და ეს თქვენშია ეს პრობლემა, ჩემოკარგო ქალბატონო, თქვენშია ეს პრობლემა და აუცილებლად უნდა გაისუფთავოთ თქვენი სული, თქვენი ენერგოინფორმაციული ველი, აუცილებლად. ეს პირდაპირ აი როგორც მკურნალი, თქვენი სულის მკურნალი, აი ესე მიიღეთ, აი ეს რჩევა, რომ თქვენ სულზე აუცილებლად უნდა იზრუნოთ. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ცენტარო ამას, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას როგორ ხედავს. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ჩემო კარგო, ვერ გვეტყვით, რომ აი როგორიც ეხლა თქვენი ურთიერთობა, ხო? აი ასეთ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს, რომ გაგრძელდეს. მაგრამ თუ თქვენ გაიზიარებთ ტაროს რჩევას და მიღებულ ინფორმაციას, რომ თქვენს სულზე იზრუნებთ და თქვენში განდევნით აი უარყოფით თვისებებს, რაც გაგაჩნიათ, მაშინ თქვენს ურთიერთობას აქვს პერსპექტივა. ამ ურთიერთობაში თქვენს სულს აქვს პრობლემა, მის სულს არა. თქვენ სულს კი, გესმით, თქვენი ენერგოინფორმაციული ველი არის საკმაოდ დაბინძურებული. თქვენი კარმული ვალები არის საკმაოდ კოეფიციენტი, მისი არის მაღალი. გესმით, თქვენი აი წინაპრებიდან გადმოდის. ამისათვის აუცილებელია თქვენთვის მედიტაციური აი ესეთი მედიტაციები, ასე ვთქვათ, რომ ჩაატაროთ ლოცვები და აი ესეთი შესაწირები, რომ გააკეთოთ თქვენ წასულების გარდაცვლილების ახლობელი გარდაცვლილების სახელებზე. ტაძარში მიიტანეთ ეს შესაწირი და მოძღვარს უთხარით, რომ ჩამოწერეთ ეს სახელები, რომ ვიზედაც გინდათ გააკეთოთ ეს ლოცვები. ჩამოწერეთ სახელები და მიეცით მოძღვარს უთხარით, რომ აი პარაკლისი მინდა გავაკეთო წასულთა სულის მოსახსენიებლად, გესმით, და მოძღვარი გააკეთებს აი ამ ჩაატარებს აი ამ რიტუალს, თუ რაც არის. ხო, ეს
და კიდევ ესე იგი და როგორ ხედავს ტარო, მოდით აი თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ზოგადად აი დღეს როგორ ხედავს? აი როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობა? როგორი აიცით? აი მიყვება ცხოვრების დინებას, მიყვება ცხოვრების დინებას, რაღაცა პერიოდი მიყვება, მაგრამ იმის იქით უკვე აღარ ჩანს, მაგრამ ზევით გამოჩნდა წინა შეკითხვაში, როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას. ესე იგი, ისევ მინდა გაგიმეოროთ, რომ თქვენ თუ არიზრუნებთ თქვენს სულიერებაზე და კარმულ ვალებზე, თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა ძალიან ნაკლები აქვს. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ეხლა მეორე ვარიანტი. ჩვენ საუბრობთ თუ როგორია თქვენი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი, თქვენი და მისი. აგრეთვე როგორ შესაბამისობაში მოდის თქვენი კარმული მდგომარეობა მის კარმულ მდგომარეობასთან, მის კარმასთან. ესე იგი, პირველი, ეს არის მეორე ვარიანტი. თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. აბა ვნახოთ დღეს თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა როგორია? როგორ გამოიყურება? დღეს თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა ასეთია, რომ ხართ აბსოლუტურად სტაგნაციურ მდგომარეობაში. Ну, რაღაცისთვის მიგიღწევიათ რაღაცა საქმისთვის, ამით ხართ თქვენ კმაყოფილი, როეთყვიან ხელის განძრევა არ გინდათ, მაგრამ ჩემო კარგო აქვე არ დაგავიწყდეთ, რომ რაც რისთვისაც მიგიღწევიათ, მას სჭირდება განვითარება. თქვენ თუ არიზრუნებთ მის განვითარებაზე, მაშინ ეს ხუხულასავით დაინგრევა. გესმით? და დათქუნეთ თქვენი აი ეს დეპრესია, თუ დეპრესია არა, უფრო აი სტაგნაცია, რაც უფრო სიზარმაცით არის გამოწვეული. და როეთყვიან თვით კმაყოფილებით. თქვენ ხართ თვით კმაყოფილი რაღაცით, რასაც მიახციეთ. შემდეგ კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. როგორია ბა კარმული დაბინძურების კოეფიციენტი? კარმული დაბინძურების კოეფიციენტი არის ძალიან მაღალი და აქაც სასურველია, რომ იზრუნოთ თქვენი სულიერების განვითარებაზე აუცილებლად, თორემ თქვენ მოგიწევთ ჩემო კარგო, უბრალოდ გაგიჭირდებათ მასეთი სულით, მასეთი ხასიათით სოციუმში ყოფნა და ძალიან ხშირად მოგიწევთ, რომ იყვიან ნიღბის მორგება, სხვადასხვა ნიღბის წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ დაკარგავთ ადამიანების მხრიდან ნდობას. და ამიტომ გირჩევთ ტარო, რომ იზრუნოთ თქვენს სულიერებაზე. და როგორ იზრუნოთ? იზრუნეთ მედიტაციურად, იზრუნეთ ლოცვებით, შეიცანით საკუთარი თავი, იცით რა, როგორ ეხლავე აგიხსნით. შეკითხვები დაუსვით თქვენ თავს, გესმით? იმიტომ რომ ყოველთვის გრძნობს ადამიანი, როცა რაღაცას აშავებს, როცა რაღაცას ცუცს აკეთებს, როცა ვიღაცას ცუცს ეუბნება და ცუცს უპირებს. ყოველთვის აი გრძნობთ ჩვენ ამას და თქვენი თავი უნდა შეიცნოთ. ყველაფერზე პასუხი იქნება თქვენშივე. შემდეგ მეორე შეკითხვა, ის მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. აბა ვნახოთ მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა როგორია? როგორია? მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა ასეთია. მას გავლილი აქვს რაღაც ცხოვრებაში რაღაც ისეთი პერიოდი, რომელიც არ იყო ადვილი, გადასატანი, მინდა გითხრათ, ემოციურად იყო ეს მტკივნეული, იყო მწარეთ რაღაც გზადაგზა. ამან შეძინა იმ პიროვნებას სიბრძნე, ქვეცნობიერი განუვითარდა და ინტუიცია. დღეს ის არის მომწიფებული ადამიანი და
სიბრძნებით აღჭურვილი, რომ იყვნენ აი ცხოვრება გამოვლილი პიროვნება. Да, ერთგვარად ეს არის მისი სულიერი სიმწიფე, ასე ვთქვათ, რომ მას თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ დაეყრდნოთ მის რჩევებს, შეეკითხოთ და დაუჯეროთ მის რჩევებს. Да, მისი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი გვაინტერესებს ახლა, მისი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. Кармули дабинзуревис коэффициенти внахот миси аба миси кармули дабинзуревис коэффициенти рагаца севда моқва лайтмотиват мис цховрепас титкос цицит ра рагацас нанопс нанопс рагацас ром რომ მას შეეძლო, მას სურს, უფრო სწორად, მას სურს თავისი სულიერება უფრო მაღალ დონეზე იყოს და ვერ ახერხებს ამისთვის თითქოს არ ყოფნის ძალები. ამისთვის არ ყოფნის ძალები. თუმცა ცხოვრებისეული სიბრძნები აქვს მიღებული, მაგრამ უფრო მეტის მიღწევა უნდა. მეტის. აბა ვნახოთ, შეძლებს თუ არა ეს პიროვნება, რამდენად არის პერსპექტივა, რომ მან შეძლოს საკუთარი სულიერების განვითარება და მაღალ დონეებზე ასვლა, სულიერების მაღალ დონეზე ასვლა. კი, რა თქმა უნდა, მოთბინებით, მოთბინებით და თავისი სიბრძნეებით ის შეძლებს, რომ განვითარდეს სულიერად. ნახო, ესე იგი თქვენ ორნი ერთობა. ეს არის მესამე შეკითხვა, თქვენ ორნი ერთობა. რამდენად შეეფერებით ერთმანეთს თქვენი ენერგეტიკული თვალსაზრისით? ბიოენერგეტიკული თვალსაზრისით როგორ ეწყობით ერთმანეთს? აბა ვნახოთ. თქვენ ორნი ერთობა. თქვენ ორნი. ეს არის მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო. თქვენ ორნი, რა ხდება აქ? აქ ხდება თვალთმაქცური ურთიერთობა გვაქვს სახეზე. რომ ეს არის ურთიერთობა, რომელიც თქვენ გონიათ რომ არის სიყვარული, მაგრამ სინამდვილეში არის თვალთმაქცობა და სხვა არაფერი. მეოთხე, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ისევე როგორც წინა ვარიანტში, აქაც ამოვიდა ესეთი: ცხოვრება გიჩვენებთ. ცხოვრება გიჩვენებთ, როგორც მოიქცეთ. აი ეს არის პასუხი. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენს დღევანდელ ურთიერთობას, აი ზოგადად როგორ ხედავს ტარო, როგორ აფასებს, როგორ ხედავს? რა არის ეს, რა ურთიერთობა? კიდე ამით კიდევ ავჭრი, ავჭრი ხომ? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას. ეს ურთიერთობა არის უფრო მეგობრული. არის უფრო მეგობრული. Ну, таро ასე ხედავს. Таро ასე ხედავს, მიუხედავად განსხვავებული აზრებისა, მიუხედავად განსხვავებული გრძნობებისა, თქვენ მაინც რაღაცა გიზიდავთ ერთმანეთში. მაინც თითქოს ის თვალთმაქცობაც კი, რომელიც ზღან ამოვიდა, თითქოს ესეც გართობთ რაღაცნაირად და უფრო საინტერესოს ხდის თქვენს ურთიერთობას. ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი. ახლა ვნახოთ მესამე ვარიანტი და ვსაუბრობთ ჩვენ, როგორია თქვენი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. ნახოთ აბა, შლით ოშო ზენტაროს. პირველი, თქვენ, თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა, თქვენ. ჩემო კარგო, თქვენ ხართ მარტო, მარტო გრძნობთ ყოველ შემთხვევაში თავს, მაგრამ არა მარტო სული, უბრალოდ მარტო,
მარტოობას განიცდით. თქვენ გენატრებათ, გენატრებათ კი არა, ქსურთ, სიყვარული, რაღაც ისეთი ურთიერთობა, რომელიც აი თქვენ სულს წყურია, ალბათ თქვენი ენერგოინფორმაციული, არა, უფრო სწორად, ეს თქვენი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა და კარმული დაბინძურების კოეფიციენტი მაინტერესებს ახლა. კარმული დაბინძურების კოეფიციენტი მაინტერესებს. კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. არაფერი ისეთი, არაფერი კარმული დაბინძურება თქვენთან არ არის. შვენივრად არის თქვენი კარმა, არანაირი მაგიური ზემოქმედება და ზეგავლენა. აბა ვნახოთ ის. აბა ვნახოთ მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. ეს არის მესამე ვარიანტი და ვსაუბრობთ, როგორია თქვენი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. მესამე ვარიანტი და განვიხილავთ მის ენერგოინფორმაციულ მდგომარეობას. მისი ენერგოინფორმაციული მდგომარეობა. ისიც განიცდის ამ ურთიერთობას, როგორც ვხედავ, ფიქრობს, განიცდის, ეკითხება თავის ქვეცნობიერს, რა როგორ იქნება, რა იქნება. ესე იგი, როგორც ვხედავ, მე ამ შემთხვევაში ეს მესამე ვარიანტი. გწყვილი არის დაშორებული, როცა ორივე მხარე სევდაშია და ორივე მხარე განიცდის. აბა კარმული დაბინძურების კოეფიციენტი როგორია მის შემთხვევაში? მის შემთხვევაში არა, არა, არაფერი კარმული დაბინძურების ის არ არის. აქ პირიქით ძალიან კარგი პიროვნება ჩანს, ძალიან. მაგრამ რა არის იცით? მასში არის თითქოს ორი ადამიანი, ორსახოვანი ადამიანი. ერთი, რომელიც ცოტა დათრგუნულია და ცოტა ნეგატიური რაღაცაში გრძნობებით, და მეორე კი, რომელიც არის ძალიან ნათელი. და აი ეს ორი ადამიანი, ხო, ურთიერთ დაპირისპირებაშია ერთმანეთთან, გესმით? აი თითქოს ორი პიროვნება მასში, ორი პიროვნება. და მას უჭირს აი ესე რაღაც გადაწყვეტილებების მიღება. აბა ვნახოთ მესამე შეკითხვა. თქვენ ორნი, ერთობა, როგორც ასეთი. აბა ვნახოთ თქვენი კარმული ერთობა როგორია, როგორ გამოდის. თქვენ ორნი, თქვენ ორნი, თქვენ ორნი, თქვენ მზად ხართ, რომ როიტყვენ ერთმანეთი გაიტანოთ, ერთმანეთი მიიღოთ. თქვენი ერთობა, თქვენი ერთობა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა აბა როგორია, როგორ ხედავს? აბა ტარო, იცით რა არის? თქვენი ერთობა, თქვენ გინდათ, რომ ერთმანეთი გაიტანოთ, შეგიძლიათ, მაგრამ რაღაც რაღაცას აქვს ადგილი. თითქოს შენელებულია უინტერესობა, თითქოს არ ხართ ერთმანეთისთვის ძალიან საინტერესო, თორემ ეს პროცესი უფრო ჩქარა მოხდებოდა და უფრო აქტიურად. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა როგორ ხედავს? არ არის აქ პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების. და იცით რა მინდა გითხრა? თქვენშია ეს, განსაკუთრებით ქალბატონს მიუმართავ, რომ თქვენშია ეს მიზეზი, რომ აი ვერ გამოდიხართ აი ამ, როიტყვენ, წარსულზე ბღაუჭებით, გესმით? წარსული გუპავთ თქვენ, მომავალზე იფიქრეთ, იაქტიურეთ, გესმით? პესიმიზმიდან გამოდით, დეპრესიიდან გამოდით რა, იმიტომ რომ წარსულში არ არის თქვენი მომავალი, მომავალი არის მომავალში, ხო? და გამოდით ამ წარსულიდან, ჩემო კარგო, და ეს წარსულის პატერნები როიტყვენ მოიშორეთ, ეს თქვენი წარსულის აზრები, თქვენი ემოციები, ტკივილები მოიშორეთ თავიდან და იცხოვრეთ როიტყვენ მომავლით, ხვალინდელი დღით, რომელიც ძალიან მშვენიერი ია, მინდა გითხრათ, ძალიან მშვენიერი კარტია, ხვალინდელი დღე და საერთოდ მომავალი.
აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი ჩემოკარგებო და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როგორია თქვენი კარმული დაბინძურების კოეფიციენტი. განვიხილეთ სამი ვარიანტი, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. გამოიწერეთ ტაროს არხი და დალაიქეთ ვიდეო, ანუ მოიწონეთ, ეს ტაროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იტყვიან თქვენგან, აი ეს მადლიერების გამოხატვის საშუალება, გესმით, დალაიქება, მოწონება. აგრეთვე მინდა აქ შემოგთავაზოთ პერსონალურად ტაროს გაშლა ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. 599577 343. მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო და გავშალოთ პერსონალურად ტარო. თქვენ დაუსვათ შეკითხვებს, მე გიპასუხებ, მე ვიქნები შუამავალი და მოგაწვდით ტაროდან ინფორმაციას. პერსონალური გაშლა არის ფასიანი. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა ჩემოკარგებო, ასეთნაირად დასასრულს მიუახლო და ჩვენი საჯარო ესე ტაროს ესეთი გაშლა და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.